გამარჯობა, მე ვარ გიორგი ბაღდაძე და დღეს მოგიყვებით როგორ ჩავტვირთოთ სურათები სწრაფად. ცოტა შემზე მოგიყვებით, მე ვმუშაობ კომპანიაში, რომლის მთავარი პროდუქტი არის e-commerce drag and drop page builder. ამიტომ სურათების ჩატვირთვის სიჩქარე საკმაოდ მნიშვნელოვანია ჩვენთვის, იმიტომ რომ ყველა user ცდილობს რომ წარმოაჩინოს თავის პროდუქტი, რაც შეიძლება მეტი სურათით, რაც შეიძლება კარგად, და შემდეგ გაყიდოს. მაგრამ თან ამასთან ერთად, რადგან არის drag and drop page builder-ი, მომხმარებლები არ არიან ძალიან ტექნიკურები, ამიტომ სურათებს, რომლებსაც ისინი ტვირთავენ ჩვენთან, ძირითადად არის საკმაოდ მაღალი ხარისხის, რომლებიც პირდაპირ აიღეს დიზაინერისგან ან პირდაპირ აიღეს ფოტოგრაფისგან. ამიტომ საიტები, რომლებსაც ისინი შექმნიდნენ, ჩვენ რომ ოპტიმიზაცია გავაკეთებინა, იქნებოდა ესეთი. ანუ იმისათვის, რომ სამი ჯიზე ჩაიტვირთოს მათი სურათებით საიტი და ახლობი 12 წამი არის საჭირო, რაც ძალიან ბევრია, იმიტომ რომ ძალიან დიდ conversion rate-ს დავკარგავდით ამ დროში. ამიტომ მოდი მას შემდეგ, რაც პირველი ეტაპი გავიარეთ, პირველი ეტაპი ყოველთვის არის გაზომა ოპტიმიზაციისას, გამიხილოთ გზები, როგორ ავაჩქაროთ. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი გზა არის, რომ განსხვავებულ device-ებზე მოხარულებს მივაწოდოთ ისეთი რეზოლუციის სურათები, რომლებიც შეეფერება მათ device-ს. მაგალითად, არ გვინდა რომ პატარა ტელეფონებზე მათ მივცეთ 4K ან დიდი რეზოლუციის სურათები, ხო? მოდი ახლა იგივე აპლიკაციას შევხედოთ ამ მიდგომით იმპლემენტირებულს. ეგრევე ეთყობა რომ 3G-ზე ბევრად სწრაფად იტვირთება, სადღაც 5 წამი არის ჩატვირთვის დრო. თან თუ დავაკვირდებით წინასწარ განსხვავებით, ეხლა ვტვირთავთ შედარებით პატარა სურათებს, ასევე თუ გავადიდებ და დიდ ეკრანზე გავტესტავთ, ჩავტვირთავთ შედარებით დიდ სურათებს. ანუ ეკრანის ზომის მიხედვით სხვადასხვა ფაილს ვტვირთავთ. პირველად, როდესაც ეს რაღაცა ნახე, ვიფიქრე, რომ JavaScript-ის დაწერა დამჭირდება და იმისთვის, რომ ეს გამაკეთებინა, მაგრამ საბედნიერად ეს ასე არ არის. გვაქვს image tag-ზე ორი ატრიბუტი, source set-ი და size-ები, რომლების support-ი საკმაოდ კარგი არის, internet explorer-ის გარდა ყველგან შეიძლება გამოიყენოთ. მოდი ნახოთ რა არის. size-ები, sizes ატრიბუტი საშუალებით browser-ს შეგვიძლია უთხრათ, რა სიგრძეს დაიკავებს, რა სიგანეს დაიკავებს ჩვენი სურათი მონიტორზე. მაგალითად, ამ შემთხვევაში თუ შევალთ ამ site-ზე ტელეფონით, ან ნებისმიერ device-ით, რომელიც 768 ან ნაკლები პიქსელის სიგანის არის, მაშინ ვეუბნებით browser-ს, რომ 100% viewport-ის იქნება ჩვენი სურათი. ხოლო სხვა დანარჩენ შემთხვევებში 15 viewport-ის პროცენტი. რეალურად შეგვიძლია აქ რამდენი პირობა გვინდა, იმდენი დავწეროთ. ხშირად ეს ყველაფერი ემთხვევა media query-ებს. და მას შემდეგ, რაც browser-ი გაიგებს რა ხელა არის ჩვენი სურათი, თამაში შემოდის source set-ი. source set-ში კარგად ჩანს, რომ რეალურად browser-ს უკვე ვეუბნებით, რომელი ფაილი ჩატვირთოს რომელი ზომისთვის. მაგალითად, თუ ამ size-ზე შევარდ 500 პიქსელიანი ტელეფონით, რადგან ეს 768 ნაკლებია, ის გადაწყვეტს, რომ 100% ვიკავებთ, 100% იქნება დაახლოებით 500 პიქსელი, ან შეიძლება retina ან სხვა სქრინების შემთხვევაში ორი მაგდენი იყოს და მაგის უხედვით source set-იდან არჩევს შესაბამის ფაილს. ხო, ანუ retina-ს მაგალითად ექნება ორი ფიზიკური პიქსელი იქნება ერთი CSS-ის პიქსელი რა დაახლოებით. და ამიტომ მაგალითად 900 ან ჩატვირთავს ამ შემთხვევაში, ანუ არ არის აუცილებელი ზუსტი იყოს, ყველაზე ახლოს რომელიც იქნება, იმას ჩატვირთავს. მოდი შევხედოთ ახლა კოდში დაახლოებით ეს ყველაფერი როგორ გამოიყურება. ანუ პირველ რიგში თავიდან მქონდა ესე სურათები, მხოლოდ ერთი ზომის თითოეულ სურათი. რეალურად გვჭირდება რომ აი ამდენი სხვადასხვა განსხვავებული ზომების და ფორმატების სურათები გქონდეს. ამას გარდა თავიდან თუ ქონდა ესეთი კოდი, ახლა ეს ყველაფერი გადაიქცევა აი ამათ, სადაც ამ შემთხვევაში ვამბობთ, რომ ყოველთვის თლიან ეკრანს დაიკავებს ჩვენი სურათი და ესენი არის შესაძლო ფაილები. მაგრამ ეს სურათი არის ეს ზედა სურათი. კარგი, მას შემდეგ რაც გამოვიყენებთ source-ს და size-ებს, კიდევ შეგვიძლია ეს დააოპტიმიზიროთ იმით, რომ გამოვიყენებთ web-ი
ტიპის სურათებს, რომლებიც სადღაც 25-35%-ით ნაკლებს იწონის და ეს არის შედარებით ახალი ფორმატი, ამიტომ მაგალითად საფარიზე არ აქვს საპორტი. და რა თქმა უნდა, ეს ექსპლორერზე. მაგრამ ეს არ არის პრობლემა, იმიტომ რომ ყოველთვის შეგვიძლია გავაკეთოთ ფოლბექი. მაგალითად, ამის გამოყენება ხდება picture და source tag-ების მეშვეობით. Picture tag-ში შეგვიძლია აღწეროთ რამდენიმე source-ი და თვითონ image-ი, browser-ი დაიწყებს ამის კითხვას ზემოდან. თუ Internet Explorer-ია, რომელმაც არც picture-ი იცის და არც source-ი, უბრალოდ image-ს აიკითხავს და რაც იქ გვაქვს, იმას გვაჩვენებს. თუ მაგალითად Safari არის, ნახავს პირველ source-ს, ნახავს რომ web-ი არის, იცის რომ არასაპორტებს, ამიტომ გადავა მეორეზე, მოგვეწვის JPEG-ს და Chrome-ის და Firefox-ის შემთხვევაში პირდაპირ ჩვენ მივიღებთ web-ის. მოდი ნახოთ დემო. ნუ ჩატურთვის იჩქარ, რა თქმა უნდა, უფრო სწაფია ვიდრე წინა. ტიპში არ ვიცი ამდენად ჩანს, მაგრამ გვაქვს web-ი, მაგრამ თუ მაგალითად Safari-ზე გავხსნით, მაშინ მაინც JPEG გვექნება, იმიტომ რომ არ აქვს support-ი. და ამის კოდი იქნება აი ესეთი. გვაქვს ორი source-ი და ხო, რაც თავარია, შეგვიძლია ის source-ები და size-ები, რაც მანამდე გამოვიყენეთ, ამასთან ერთად კომბინირებულად გამოვიყენოთ. შეგიძლიათ გაგიჩნდეთ კითხვა, საიდან და დავაგენერიროთ ყველა ეს სურათი, რომელიც ან გაჩვენეთ, ხო? გვაქვს web-ის სურათები, სხვადასხვა ზომები და ასე შემდეგ და ამის ან ორი ძირითადი გზა არსებობს. პირველი არის, რომ შედარებით პატარა პროექტების თუ შეგვიძლია გამოვიყენოთ ბიბლიოთეკა, მაგალითად image magic-ი, რომელსაც ჩვენს build pipeline-ში, მაგალითად webpack-ში grunge-ში ან ასე შემდეგ ჩავსვამთ და მსგავსი კომენდების მეშვეობით დავაგენერებთ ყველა ზომის სურათს. ან მეორე ვარიანტია, რომ გამოვიყენოთ CDN-ი, ისეთი როგორც არის Fastly ან Cloudinary, მე თვითონ Fastly-ს ვიყენებ და ძალიან ყოფილი ვარ, სადაც უბრალოდ ავტვირთავთ სურათს, შემდეგ query string-ის მეშვეობით მიუთითებთ ყველა საჭირო პარამეტრს, რაც ჩვენ გვინდა და მივიღებთ ისეთ სურათს, როგორც გვჭირდება. სულ ეს იყო, თუ რამე კითხვები გაქვთ, ახლა გიპასუხებთ. ანუ ამას შევიტყვი. კითხვა იყო, რომ Fastly-ის pricing-ის ამბავი როგორ არის, თქო. ანუ თუ Fastly არ არის IAP-ი ზოგადად და თუ ანუ გააჩნია, რას აკეთებ, თუ იმდენ ანუ თუ scaling-ი გჭირდება სწრაფი და შესაბამისად growth-ის დიდი გაქვს, მაშინ არ იქნება ეს, ანუ რაღაც მარგინალური ხარჯი იქნება რა. ზოგადად არ არის IAP-ი, იწება $50-დან basic package-ი და შემდეგ იზრდება. ხო, ხა, ანუ ფაქტობრივად კითხვა არის, ანუ Fastly რას აკეთებს, ხო? ხო, ანუ კითხვა იყო, რომ თუ ძვირია, მაშინ სურათები ავტვირთოთ უბრალოდ მან და დამუშავება ჩვენთან გავაკეთოთ. ანუ რეალურად ეგ არ აქვს Fastly არ არის storage-ი, ანუ მაგალითად storage-ად გამოვიყენოთ Google Cloud-ს ან S3-ს. მაგრამ Fastly-ის მეშვეობით ამას ზემოდან დავადებთ CDN layers და Fastly აკეთებს უბრალოდ თვითონ image-ების კონვერტაციას და cache-ირებას და მსგავს რაღაცებს და არა თვითონ storage-ი არ არის. ამიტომ ანუ მაგას ვერ ვიზამთ, რომ განვაცალკეოთ ეგრე. როგორ? ო. ანუ თეორიულად ხომ, მაგრამ საწყისი სხვა storage-ი მაინც ჭირდება. ხო, ანუ პირველად ვახსენე თული image magic-ი და ტატამ გითხრა რომ როგორი გამოსილება აქვს მაგასთანო და როგორ და გამოიყენო. ხო, ანუ არსებობს ამის ბევრი ტიპის API, მაგალითად ანუ მე რაც გაჩვენეთ იყო command line interface-ი, მაგრამ შეიძლება Node-დან გამოიყენოთ, მაგალითად სხვადასხვა ენებშიც ექნება დარწმუნებული პორტები, რომლებიც შეიძლება მაგალითად webpack-ის plugin-ი დარწმუნებული იქნება ან შეიძლება გააკეთო. და ესე ჩასვა შენ build pipeline-ში, რომ ყველა მაგალითად webpack-ში დაამატო რული, რომ ყველა JPEG-ი გაატაროს ამ loader-ში, რომელიც რაო დააგენერებს რამდენიმე ფაილს, რა. ნუ აგით აიცილო ეს. ჩვენ რეაქტ ვებ-ს აკეთებს. რაკეთებს დასაწყენო და დაწყო.
ანუ ხო, მაგალითად აი fastly შემთხვევაში fastly არის ვარნიში თუ ხსენიათ, ანუ რეალოდ ეგ არის მაგის სერვისი არის. ხო, ანუ შეგიძლია რეალოდ cloud-ზე კონდეს, მაგალითად Google Cloud-ის storage-ში კონდეს ძალიან ბევრი სურათი, რომელიც სულ ემატება ახალი რაღაცაები. როდესაც მიაკითხავ fastly-ს, რომელიმე დინამიური სურათისთვის მაგალითად ID-ის მეშვეობით, fastly შეაუწყებს თავის cache-ს და როდესაც იქ ვერიფაის ამ სურათს, წავა და შეაუწყებს cloud-ზე, აიღებს cloud-იდან და შემდეგ ყველაფერს გაუკეთებს ამ ოპტიმიზაციებს შენ როგორც მიეცი და დაგიბრუნებს ამ სურათს. უკვე დაკეშილი იქნება, შემდეგზე როცა მიაკითხავ, უკვე CDN-ის სტრაფით მოგაწვდეს. ეს ყველაფერი real time-ში. არა, fastly-ს თუ იყენებ ამ შემთხვევაში, პირდაპირ როცა request-ი მივა, მაშინ ხდება ყველაფერი. ხო. ხო, ანუ fastly-ზე ატვირთავ, fastly-ზე რა, storage-ში ატვირთავ, ყველაზე მაქსიმალური ზომის სურათი რაც შეიძლება რა ატვირთავ და შემდეგ fastly გაუკეთებს ამას ფორმატებში გადაყვანას ყველაფერს on demand და არა წინასწარ რა. მაგრამ როცა გაუკეთებს უკვე დაქეშავს და შემდეგზე სტრაფი იქნება. ხო, ანუ კითხვა არის, რომ რაც ადლა ოპტიმიზაცია გაუკეთოთ, მაინც ჭირდება დრო ჩატვირთვისას და სიმაღლე არ ვიცით და ჩამოხტება კონტენტი, ხო? სანამ ხო ეგ იყო კითხვა. ხო, ანუ მაგის პირველი solution-ი არის, რომ hate-ი გაუწეროთ სულ, რამდენი აქვს სურათს და ეგ დაიცავს იმისგან, რომ არ ჩამოხტეს. მეორე არის progressive JPEG-ები არსებობს ეგეთი რამე, რომელიც ნიშნავს, რომ რეალურად რამდენიმე სურათს ტვირთავს, ფაქტიურად ანუ ჯერ რაღაც შავ-თეთრი იქნება, მაგალითად ანუ უფრო მინიმალისტური და მე ნელა შევისება და პირდაპირ რაღაცა გამოშთება პირდაპირ რა. იგივე შეიძლება quality-ის მიხედვითაც იყოს და მაგალითად image magic-ს აქვს ეგეთი option ერთ-ერთი interlace თუ არ ვცდები, რომელიც მაგას აკონტროლებს. ამიტომ რაღაც ტრიუკები არის მაგისთვის, მაგრამ ანუ რა თქმა უნდა, ყველაფერს აქვს თავის trade-off-ი, ან UI-ში, ან UX-ში, ან speech-ში, ან რაღაცაში რა. კიდევ ხო არის კითხვები? ესე იგი fastly არის ვარნიშზე დაფუძნებული და თეორიულად შეგვიძლია რომ შენ დააწყო ეგ ის xtech-ი, მაგრამ მეორე ვარიანტი არის, ეხა არ მახსოვს სახელი, მაგრამ არსებობს ზუსტად fastly-ს ეგეთი image processing-ის ალტერნატივა open source-ი, რომელიც web.dev არის საიტი, იქ წერია ერთად guide-ში რა. ხო, აი მეორე რაც თქვია, შეიძლება გამეორო? ხო, ანუ ჩვენ კომპანიაში უბრალოდ სტრაფი სკეილინგი გვჭირდება, სტრაფი growth-ის პირობებში და ჩვენ არ გვინდა რომ ეგ ინფრასტრუქტურა კონდეს maintaining-ისთვის და ამიტომ ვიყენებთ fastly-ს, იმიტომ რომ ჩვენთვის ეგ cost-ი არ არის დიდი. ანუ fastly-ს თუ გამოვიყენებთ, რადგან CDN-ია კი, ანუ you can't build the CDN, იმიტომ რომ ანუ distributed server-ები აქვთ მთელ სოფლიოში და ყველა სტრაფად ეგენ დაქსერვა. შეიძლება საქართველოში უფრო ნელი იყოს ვიდრე რაღაც pro service-ზე რა თქმა უნდა, არ ვიცი ზუსტად, მაგრამ შეიძლება არ იყოს უფრო ახლოს სერვერი.